პატიმრის გარდაცვალებას წინ უძღოდა გავრცელებული ინფორმაცია გლდანის მერვე საპყრობილეში ბუნტის შესახებ, რომელსაც სახალხო დამცველი განცხადებით გამოეხმაურა. ომბუდსმენმა მოუწოდა ყველა დაინტერესებულ მხარესა და ფიზიკურ პირს თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლებელია ზიანი მიაყენოს როგორც პატიმრებს, ისე მათი ოჯახის წევრებს და ახლობლებს. ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოერეს დაწესებულების ყველა კორპუსი არეულობისა და ან რაიმე ინციდენტის ნიშნები არ აღინიშნება, ნათქვამია განცხადებაში. ციხის ბუნტთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია საჯელახსრულების სამინისტრომაც უარყო. უძღებაში მიიჩნევენ, რომ ორიგი დეზინფორმაციის გავრცელება მიზანმიმართულად ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას.